салам, мои дорогие. я хотела очень вот спонтанноure chemovedi э э, а퀴 amas фильтри ძალიან მომწონს, સુხવાના ერი ვარ, მაგრამ არა უშავს ვიყო. რა მინდა გითხრათ, მეგობრებო. Чем сейს გვერдзе, ertma gavaltonma mkitkha. მეთიშავენ ინტერესს, მეティშება არ ვიცი რა. მოკლედ საინტერესო რაღაცები ხდება Facebook-ზე და ამ კაბატონამ დასვა კითხვა, რომ დის უნდა ახსნეს თამარი და ამ კაბატონს გავეცი პასუხი და ეხავე გაჩვენებთ რა პასუხი გავეცი და რატომ არ რატომ არ რა ქვია მაგას მომცეს უფლება, ანუ Facebook-მა რატომ არ მომცა უფლება, რომ აი ეს პასუხი გამეცა მისთვის. არ ვიცი, აი ნახე, წითხათ როგორც ხედავთ, დამიბლოკეს ეს პასუხები და რა არაფერი არ წერია, იგადა იმისა, რომ როცა კაცობრიობა მოითხოს აღდგომას. და მე რომ ვიფიქრე, რომ ამ ტექსტში რამე სიტყვა ხომ არ არის აღდგომა თქო, არასწორი გამოყენებული თქო და მე დავწერე, რომ როცა მოისურებს კაცობრიობა თქო, მაგრამ ორივე დამიბლოგეს, მეგობრებო, რა საინტერესო. ხო, ძალიან ეშინიათ, როგორც ჩანს, მაგათ თამaris აღდგომის და ამასও და დაბლოჩავენ ახლა. მ რომ არ შემიshallოს ხელი და ძალიან ჩემთვის გასაკვირია ეს ფაქტი, რომ ეშენია ვიღაცას, რაღაცას, რა სისტემაზე შენია და რა ტომე შენია თამარი ის აღდგომის arvich, magram vitsi rom zalyane sheniat. Garda amisa sheniat to areshniat, a yam tekstshi raunda ikos eseti dasablogi rom ar gamoachnes es chem i pasukhi. Zalyane zainteresua, kho imkin tkoen gaqt akhsna da ikne tkoen amikhsnat, ratom ar achenen am pasuks. Garda amisa, m garda amisa, minda githqat rom აღდგომა, შესაძლოა, ეხლამალი რო დაიწყება. ეს არ იქნება აღდგომა, როგორც ისეთი თქვენ რომ გონიათ, მე ერთ-ერთმა пиратში მომწერა. ხო პერიოდიო, რა არის ეს ბолоჟამის პერიოდიო და აკვე მინდა გავაგზავნა, სწორედ ამ ბолоჟამის პერიოდზე საუბარი ту როგორ а არის ასახული બોлоჟამის პერიოდი როგორ წარმომიდგენია მე და როგორ იქნება બોлоჟამის კიდე მითიშავენ მეგობრებო არ ვიცი რა ხდება მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესე ხშირად არ გამთიშია ინტერნეტი და დავაკავშირებ ამ თემას რა, ბოლოჟამის სიტუაციაზე. ვისაუბრებ. ახლა როგორც ვიცი და როგორც ჩვენ მოგვაწოდეს ინფორმაცია დღემდე, როგორც მე ვიცოდი ადრე, ბოლოჟამი, მეoret moslada, sašishi რაგაცები და გული უსკდება ხალხს და არა, არა. აა, კიდე მითიშავენ, არ ვიცი რა ხდება. რატომ მითიშება ეს ხშირად ინტერნეტი, არ ვიცი. აა, ისე schon an. აა 아르비치 라토 메티셰바 아이 이쉬 디 슈마이스 니히 이머 라우스 잇 인터넷 아 호브 핫스팟 ხო აი ჰოსპოტ 핫სპოტი ძე ქა დავიყვან ხო და ახლა რა ხდება? ბოლო ჟამის პერიოდი, როდესაც უნდა დაიწყოს და როცა უნდა მოვიდეს და როცა უნდა იყოს. საერთოდ ისე არ თქვა მირა, ქრისტიანები ყოველ წამს ელოდებიან ბოლო ჟამს და ისე იცხოვრებენ, ანუ წეშმედი ქრისტიანები ცხოვრობენ ისე, რომ დღეს იყოს ბოლო ჟამიო. ანუ ყოველ წუთს, თვთის არის ბოლო ჟამი, ისე ცხოვრობენ, რა და ისე რომ როგორი რამი არის ਇწით მეგობრებო ბოლო ჟამის ძალიან ბევრი შეშინია და რატო ეშინია თვითონაც არის ის იმიტომ რომ არასწორი ინფორმაციას გვაჭდიან და არასწორი ინფორმაციით გვყვკვეབავენ ჩვენ არ ვიცი ეკლესიაში თუ არ ვიცი წორებია თუ რატო ეს ვერ ხვ დები მაგრამ წმინდა წერილებში არის ესეთი რამ მეგობრებო რომ ბოლო ჟამის პერიოდში აი ენოკიდან დავიწყებ რა. ენოკი ამბობს რომ ბოლოჟამის პერიოდში ისინი ვინც კოშკებში არიან შეკეტილნი და გამოკეტილნი და ისინი ვინც მართლელები არიან ამ დედამიწაზე ისინი დაემხობიან. ანუ ეს არის ბოლოჟამი. ალბათ მათეშინიათ ბოლოჟამი და ჩვენს გვვაშინებენ ამ საცალცხრებს, ვინც არ არის გათვითცნობიერებული ამ ამ საკითხში, რომ ბოლოჟამი არ არ მოვიდეს რა დროს ბოლოჟამია მე სიცოცხლე მინდა რა სიცოცხლე გინდა? სიცოცხლე იწება მაშინ, როცა მოდის მეორედ მოსვლა. ანუ მეორედ მოსვლის დროს იწება წეშმარტი ქრისტიანებისთვის სიცოცხლე. მე არ მაქვს იმაზე საუბარი, ვინც ამაქვეყნის მატერიალურ კეთილდღეობაზე ფიქრობს. არა, მეგობრო, მე მაქვს საუბარი და ქრისტეს ქონა საუბარი იმაზე, რომ აქვს უsubprocess საუბარი, რომ ბოლო ჟამი არის ბოროტების დასასრული. ა და დასაცვისი სიკეთის, შესაძაც უკვე 1000 წლოვანი და უყო და ვიცხოვრება გადაიზრდება ბოროტების გარაში. აღარი იარსებებს, შური აღარი იარსებებს, შეში აღარი იარსებებს, ეჭვი აღარი იარსებებს. არანაირი დაბალ ვიბრაციული თვითონ არსი, რასაც ჩვენ ვეძახით აი ამ განწდეს ისინი ძირითადად არსები არიან, რომლებიც არსებობდნენ თავის დროზე მეორე შეისხს ხორცი, მეორე შევიდა ადამში და ასე შემდეგ. თქვენ ამას ნუ შეხედათ იმაზე რომ ყველანაირი დაბალ ვიბრაციული განცდა, როგორც არის შეში, ეჭვი, მუცელთ მოყარეობა, ناقრვანება, ხო, რაღაც ისეთი. აი ამგვარი დაბალ ვიბრაციული არსებები ისინი აღარი არსებები და მათეშიニアს სწორედ განადგურების, ისინი განადგურდებიან, მეგობრებო და თქვენ კიდე თუ ეშმარიტი ქრისტიანები ხართ, ხო? ჩეშმარტი კრისტিয়ანი მხოლოდ ერთ რამს نطrops რომ მოვიდეს ბოლოჟამი მოვიდეს ეს ძროო როცა ღმერთი გადაარჩევს ბოროტსა და კეთილს და ეს არის სწორედ ქრისტეს ჯვარცმidan 30 წელს მე უკვე ولدებოდნენ ბოლოშავს და მეორემ მოსაზე ყოველს თავის ბოლო ბოლოშავი საერთოდ ყოველ წამს ანუ ყოველ წამს ሆነ ولدეთ ჩვენ ბოლოშავს თუ გვინდა რომ ვიყოთ ნამდვილი ჭეშმარიტები ქრისტიანები თუ გვინდა რომ ვიყოთ ფარისევლები მაშინ ჩვენ უნდა ولدეთ როდისიცი აი ჯერ არა ჯერ არა ჯერ კაცო მოიცადე სიცოცხლე ამა ჯერ არა გადაიდოს ესე ვიქნებით ჩვენ და თუ კი გვინდა ჩვენ ქრისტეს ხილვა ბოლოჟამზე ყველაზე აი ამ ჟამზე უკეთესი დრო არ არსებობს ქრისტიანებისთვის იცით რატო ეს დრო უკვე არის ის დრო როცა იწყება ქრისტიანების წეშმარეტი ქრისტიანებისთვის სიцоცხლე და შესაძაც ყოველგვარი ბოროტება განადგურდება რადგანაა ის ადამიანები ვინც ბოროტების მატარებლები არიან ხო გაცხნობიერებულად თუ გაუცხნობიერებლად მათთვის უკვე აღარ იარსებებს. ა ის წყარო, რაც დღეს არსებობს, მაგალითად, მაგალითად როდესაც საპატრიარქოში ძალიან ძვირფასი ჯიპებით دادიან პარავივით რომ მოვიდეს ქრისტე, ხო ესე არის პარავივით დაადგება ადამიანებს თავს. მკითხავს, ეს ჯიპები რა არის? მე მგავს, ანუ მე დავდიოდი ამ ჯიპებით? რამე რა ამგვარი საერთოდ ფუფუნებაში მიცხოვრია? კითხავს და რას გასემენეთ იპასუხოს ჯერ არ გელოდითო ან საერთოდ მე მაქვს აკითხი რა ბოლო ჟამის პერიოდის კი არ უნდა გეშინოდეთ უნდა ითხოვდეთ და როდის აღდგება თამარი როცა ყველა მოითხოვს ბოლო ჟამის აღდგომას როცა ყველა მოითხოვს აღდგომას მარტო თამარი კი არ აღდგება ყველა ის სული აღდგება ვინც აქამდე დაბადებულა და ჭეშმარიტად ქრისტიანია. და ამიტომ, მეგობრებო, ყველა ადამიანში თუნებეთ არა, ძალით მოხდება ეს. ანუ იქამდე მიიყვანს სიცოცხლე ადამიანს, რომ ამოбеზრდება, აღარ მოუნდება ამ დედამიწაზე სიცოცხლე უკვე რამდენიც კიდეიგი ნიამდენი არსებობს, რომ ფასი აღარ ექნება ამ დედამიწაზე სიცოცხლის, იმიტომ რომ დაბალ ვიბრაციული არსებებით აიფება ეს სოფლიო ავსებულიც არის, ხო? და მაგ ვიბრაციული არჩევები ადამიანების სულები, როცა მოითხოვენ მეoret მოსლას. აი თელი გული და სულით, ხო? მათი ლოცვა იქნება ის რომ მოდი უფალო, მოდი უფალო და ყველა ერთად რომ მოითხოვს, აი машина აღდგება თამარი. ხო, მოსულია უბრალოდ უნდა დაინახოს შენს გულში. ბოლო ჟამის აი ნახე როგორ ეუბნება ქრისტე თავის მოწაფეს იაკობს აა შენ თუ შენ თუ დააკვირდები იმას, რომ რამხელა განო ანუ რამდენი ხანი ცოცხლობს დედამიწაო. მაშინ შენი ტანჯვა და შენი სიცოცხლე, შენი სიცოცხლე იქნება როგორც ერთი დღე და შენი ტანჯვა იქნება როგორც ერთი წამიო. ხვდებით როგორ როგორ აღზრონებას ასწავლის თავის მოწაფეებს ქრისტე? შენ კი უნდა იფიქრო რომ აი დაბადებიდან გარდაცვალებამდე არსებობ სხვაობა. არა, მეგობრო, ის ქრისტე ასწავლის თავის მოწაფეებს რა? შეიცანი შენი თავი ამ დროის ანუ მთლიანად დასაბამიდან მეორედ მოსულამდე დროში შენი თავი იმ დრო აი იმ დროებაში შეიცანი და არა მარტო 100 წლის განმავლობაში ანუ 90 წელი თუ რამდენიც სწოცხობ ხო ეგ არ არის არაფერი არ არის ეგ არის ერთი დღეც არ არისო რა ქრისტიანობს იაკობს ეუბნება და აა როდესაც იაკობი ეკითხება ქრისტეს რომ როგორი იქნებაო როგორ გა როგორ გავუგზლებთ ამquela персо. ხო და შენი თანჯავ ერთი წამიც წამის ფასიც არიქნებ, ანუ ერთი წამიც არიქნებაო თუკი შენ დასაბამიდან უსახელო რომელმაც შექნა ეს ყოველიო იმ ღრიდან მეორეთ მოსლამდე აგიქვა დროსო და საერთოდ რას ამბობთ იცი? აი ქრისტიანას გვასწავლის იცი? ჩვენ არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული როგორც მე არ მჭirdებით თქვენო როგორც მამას არ ვჭirdები მეო, ისე მე არ მჭirdებით თქვენო. განა ნეგატიურ ჭრილში ამბობთ ამას? არ მჭirdებითო. ი სრულყოფისათვის შენ არავინ არ უნდა ჭirdებოდეს, ხვდები? გარდა ერთისა, გარდა შენი თავის შეცნობისაო, გეუბნებ ქრისტე. და თუ კი სრულყოფისათვის შენ დაიწყებ მამა ღმერთის კელსვას, მაშინ გააცნობიერებ ვინ იყო ძე, ანუ ქრისტე ვინ იყო, იმიტომ რომ ქრისტე გასწავლის. ქრისტეს გარეშე ჩვენ ვერ ვისწავლიდით, როგორ მივახლოვებოდით მამას, იმიტომ რომ არსებობენ ღმერთები, რომლებაც შემოვიდნენ და დედამიწაზე და არსს ადამი გადააკეთეს. ანუ ნახეთ, მთელი 365 ანგელოზი, დაცმული ანგელოზი მუშაობდა ადამიანის შექმნაში. ну ერთი შექვნა მარჯვენა თვალი მეორემ შექვნა მარცხენა თვალი ერთმა შექვნა მარჯვენა მხარი მეორემ მარცხენა მხარი და ესე ჩამოყალიბ ყველას თავისი სახელი აქვს და და გააცნობია ეს ამ 365-მა ანგელოზმა რომ დაცემულმა ანგელოზმა ელდა პაუთის მეტალქურეობით გააცნობია რა რომ თავისი შექმნილი ადამი ღმერთთან უფრო ახლოს იყო ვიდრე თვითონ ღმერთი იციt ვინ არის? ღმერთს ახელი არა აქვს, ის დაუსაბამო. ანუ ნახეთ, დაუსაბამო ღმერთ, რომელსაც საწყისი არა აქვს. ღმერთი, რომელსაც საწყისი არ აქვს, ის არის უზენაესი. უზენაესის გარდა იალდაბაოთმა იფიქრა რომ მე ვარსებობ მარტო, ანუ იალდაბაოთი არის ის ანგელოზი რომელიც ღმერთის მიერ იყო შექმნილი, გაიხედა, გამოიხედა რა იალდაბაოთმა ამ სამყაროში და ნახა რომ თავის გარდა არავინ არ ჩანდა და თქვა რომ მე ვარ უზენაესი ღმერთიო ხდებით? ანუ თავის თავის მაგა ვერ დაინახა ის ყოვლად დაუსაბამო უსახელო, უსახელოს უწოდებენ იმდრო მასახელი არ აქვს იმ დაუსაბამო ქრისტეს მამის რომელიც რომელმაც მოიყვანა მერე ჩვენს ანუ адамის შვილების გადასარჩენად ქრისტემ მოავლინა ღმერთმა ხომ? მან ასწავლა, ანუ ქრისტემ ასწავლა როგორ შეუერთენ უზენაეს ღმერთს და არა იალდაბაოც, რომელმაც თქვა მე ვარ ღმერთი, იაჰოი იაჰოი რომელსაც არ ხია. იერობელები ვინც არიან რა რომელმაც თქვა რომ მე ვარ ღმერთი და არავინ არ არის ჩემს გარდა სხვაオー და იმან ვერ გააცნობიერა უბრალოდ რომ მისი ანუ შეკვნილია ის ვიღაცის ხო ანუ ის უზენაესის შეკვნილია და უზენაესი გამორიცხავ ანუ ხ დები? როდესაც უზენაესი გამორიცხავ, აકેდან იწყება უკვე ზუსტად დაცემა და აი ამ დაცემული ანგელოზები შეკვნილი ვართ ჩვენ ადამიანები ა ადამი არის მაგან დაცემული ანგელოზების შეკვნილი და როდესაც ეს ენოქისტიკშიც კარგად შანს და გნოსტიკურ საფარებაშიც კარგად შანს ანუ საიდუმლო ციგნებში ჩანს ძალიან კარგად საიდუმლო წერილებში იოანეს საიდუმლო ციგში რომ ღმერთები რომელსაც ვაღმერთებდით დღესაც კი არსებობენ ის სახელებიც აი მაგალითად უფალი და უსაბამო სახელი არა აქვს მას mama ღმერთი ქვია ანუ იესოს мама ზეციერი ქვია. ამიტომ გვეუბნება ქრისტე რომ ისოცეთ ასეო რა. мамаო ჩვენო რომელი ხართ სათაшина და არა იალდაბაო თ და იახვე და რაღაცები რომელიც მოიდანეს მერე. სახელები რომელიც ქვიათ, ისინი ღმერთები არ არიან, ისინი დაცემული ანგელოზები არიან, რომლებმაც თავი ღმერთად დასახეს ხდებით? თვითონ დაირქოს, რომ ღმერთებიUART, იმიტომ რომ ის მათ ვერ დაინახეს мама ესეც ამ ჭდომი, დაუსაბამო და უსახელო, რომელშიც ყოლაფერია და რომე რომელიც ყოლაფერში არის, ხდები? თამარი ცნობიერების თूसინავს და არიჩის, ვინაა, როგორ უნდა მიხდეს უფლისნებით ვიცეთ რომ თამარმა ან აღალ აღამდელმა ითი სადაა დაკრძალული და აცვია танზე და ფეხზე. აა ახლა ვიცით რომ თამარმა ანუ ახანდელმა იცი სადაა დაკრძალული და აცვიათანზე და ფეხზე რა აცვიათანზე და ფეხზე ვერ ხდები ხო და მეგობრებო, მაგას ვამბობ რა. ჩვენ, ჩვენი ცნობიერება, სულაც მიწდება იმას, რომ ყველა მოითხოს, ჩვენგანი ყოვნენ, ჩვენგანი მოითხოს იმას, რომ მოვიდეს ბოლოჟამი. აი, როგორც მე ვითხოვე, საპატრიარქოს წინ, რომ ბოლოჟამი დაწቀული იყოს და ეზნა მომხდარიყო. ყველანაირი აბსოლუტურად როგორ გინდა გადარჩევა სხვანაირად მოხდეს? ეს იერუსალიმის ომი როარ დაწቀულიყო, გადარჩევა თქვენ გონიას სხვანაირად მოხდებოდა? გადარჩევაში ბავშვებიც მოყვევიან, რა თქმა უნდა. იმიტომ რა მათი ძი ნამწები, ვინ, ვინ და რა იყო და როგორ შეдовდა, ბავშვებს გადადის. ამიტომ, მეგობრებო, განუკითხაობა კი არ იქნება. ზუსტად განკითხვა იქნება ის პერიოდი, როცა იცხება მეორედ მოსვლა. და, როდესაც გაიწმინდება ახლა, ნუ ეს ენოქის წინასწარ ნახოთ. როდესაც უკვე თავისი თავის ხალხს მოიყვანს ქრისტე სანამ თვითონ მოვა თავის ხალხს ჩააყენებს სათავეში და გაწმენდნე ანუ ის თავიში ხალხი გაწმენს უკეთ გაწმენდილს დაახვედებს იმ ადგილს სადაც მოდის ქრისტე ღთავის მამასთან ერთად იმ ადგილიდან დაიწყება მერე განკითხვა ხვდებით რუსია საქმე და ეს ადგილი არც მეტი და არც ნაკლები არის ის ადგილი, სადაც თვითონ ქრისტე ეწვა ჯვარს და ქრისტე სადაც ისვა ჯვარს, ეს არ არის იერუსალიმი, რასაც გვატყუებენ მთელი ამდენი წლების მანძილზე. არამედ ქრისტე ჯვარს ეწვა საქართველოსი, საქართველოს ტერიტორიაზე, რომელიც ისევ აქ აღდგება. და რომელსაც צდილობენ ეს עוריები, რომ დაირכואן ვითომ ახალი ירושלמי და, საქართველოს, ירושלמי, იצית, რაស្ქვიან, მეგობრებო, ירושלמי ქვია იმ אגמדכר ხალხს, რომელიც არის כריסטי, צ'שמרטי כריסטיאני. რომელს כריסטוס אגיארებს, ירושלים מסיא, ანუ חואלודביאני ישראלבי מסיאס, ხო? ירושלמי מאגד קאנוניוראט, ხო, קאנוניקוראט და სეროტ აი კანონ კანონიკურად კი არა და კანონით რო ავიღოთ იერუსალიმი ქვია იმ ადგილს რომელიც აღიარებს მესიას. ხვდებით რა ხდება? ანუ რა რა თქوي ახლა მიხვდით? მესია კიდე ჩვენ ვიღილეთ რომ არის ქრისტე და ისინი დღემდე ელოდებიან მესიის მოსვლას. ხვდებით? ამიტომ იერუსალიმი რო დაირქოს, არასწორად დაირქოს მაგათმა, იმიტომ რომ იერუსალიმი ქვია იმ ადგილს რომელიც მესიას აღიარებს. იმ ხალხს ქვია იერუსალიმი, რომელიც მესიას აღიარებს და რან რანერი იერუსალიმია თუ არ აღიარეს ქრისტე. ანუ მესია თუ არ ყავთ რანაირად დაიქოს იერუსალიმში ვერ ხდები რა. და საერთოდ ეგრე არა რომ მე იერუსალიმი ქვია იმ ადგილს იერუსალიმი არ არის სახელმწიფო და არც არც ქვეყანა არ არის იერუსალიმი. იერუსალიმი არის აღმძგარი ხალხის ანუ ჭეშმარიტად აღიარებული მესიის ხალხის adgin debareoba ertoblioba aris ierusalemi magaskvia ierusalemi da anu tsen kartvelebma vatsvit jvars kartvelebma ekha tsinare kartvelebma anu nakhet rogo raga tsa kartvelebi ekhla kvia da sanam kartvelebi daguerkmeoda tsen viqave chvidi zarmomadgen chvidi etikuri jgupis zarmomadgenlebi akeda romelma atsva kide ki kargat vitsit uriebma atshes jvars и тетвинацва жвас, რომელიც კაიაფამ ანა ანამ, რომელიც იყო, როგორ გითხრათ, იუდეველ იუდეველი ძველი აღთქმის წარმომადგენელი ხალხი საზოგადოება, რომელიც იყო იყლებოდნენ სინაგოგებში და მათ მთავრები იყვნენ, მათ აცვეს ჯვარს. ეხლა ესენი, რომლებიც გაეხეთნენ მეરે და წავიდენ და გავიდნენ აქედან საქართველოსგან, ვინც აცვა ჯვარს, ვინც აცვა ჯვარს საქართველოსი ქრისტე ისინი ახარ დარჩნენ. იცით რა თო მეგობრებო, მათ დაინახეს რომ ქრისტე მართლა იყო წეშმარიტად ზე იყო, იძახიან თვითონ, აღიარებენ მერე ქრისტეს სიკვდილის მერე. დადიან ესე ხალხს და თვითონვე მიხვდნენ რომ წეშმარიტად ზე იყო უფლისაო. თვითონვე აღიარებენ, აი, აიაფაც კი აღიარებს რომ ზე იყო წეშმარიტად უფლისაო, მაგრამ მათ ნახე რამდგომარეობაში ჩავარდნენ ამ ვეღარ ვეღარ ხალხს ვეღარ უთხრეს უკვე გამოსაჩენი თავი არ ქონდათ რომ ხალხისთვის ეთქოთ რომ ჩვენ დანაშაული ჩავიდინეთ ან ჩვენ შევცდითო ხ თები? ამიტომ მათ რა გააკეთეს? ადგნენ, აქეთან წავიდნენ, გადასახდნენ, ადგილზე, სადაც ეხლა იერუსალიმი და ვითომდა ის არის, რა ქვია, დავით მეფსალმუნეს ადგილია და ადგილს ამყოფელია, რომელიც ტერიტორიულად უბრალოდ გამოკლეული არ არის არც ერთ მეცნიერს არ დაუდგენია რომ იქ იერუსალიმი იყო და იქაცოს ჯვარს იქ იყო საერთოდ ერთად არავ კაცი შულმა არის ის ადიყო ტერიტორიულად გამოკლეული არ არის და გამოკლევების ნიადაგზე როდესაც გამოიკლეს თვითონ იქ ისრაエルში აბსოლუტურად არანაირი არტეფაქტი არ აღმოჩნდა დავით მეფსალმონის ძროინდელი იმიტომ რომ საქართველოსია მაგისი არტეფაქტები და როგორ აღმოაჩენდნენ ვერ აღმოჩა წინਾਰੇ ეპოქის, შემდეგი ეპოქის, მაგრამ დავით მეფს ალონაზ ეპოქის ის სისხლ შეწირვა რომ არსებობდა მაგის არანაირი ფაქტი არ არსებობს და არ ადგიმ ადგიმდება რაობა არ არსებობს იმის რომ იქ ეცხოვროს დავითს ამაზე ბევრი მეცნიერი იმუშაობს და მარტო მე არ ვარ ის როგორია რომ გამიენათ და მე საერთოდ სამყარო მითხრა რომ ქრისტე აცვეს ჯვრის ჯვრის მონასტერი რო არის მანდაცვეს ქრისტე ჯვარს ეხლა რამდენად მართალია ეს ყველაფერი გამაშხამდება მაგრამ მე ესე გამი გამიცხად და რომ ქრისტე აცვეს ჯვრის მონასტერზე ჯვარს სადაც ჯვარი დგას ზუსტად მაგ ჯვარზე აცვეს ქრისტე ხომიცით სად არის ფხეთაში Christ monastery. ხოდა, ცხეთა იყო ზუსტად დასახლებული ებრაელებისგან და ਇចិត្ត ვინ არის საერთოდ რჩეული ხალხი, რომ წამოიყვანა მოსემ და შემოიყვანა ჯავახეთის შემოსვით ჯავახეთზე რომ შემოვიდნენ. ის რჩეული ერი ვინ ინს გამოიყვანა ეგვიპტიდან მოსემ? ჩვენ ვიყავით და ჩვენ მერე რა თქმა უნდა ხო მარტო ერთი ერთევრად კი არ ჩამოვხალევდით სხვადასხვა ეთიკურ შეგუფებებს ჩამოვყალიბდით და მერე ადგათ და წავიდნენ ესენი ვინც ქრისტე არ აღიარეს მერე შეეშინათ რომ მართლა ჭეშმარიტად ქრისტე იყო აი ვა ძე იყო ერთისო და გაიქცნენ მერე იერუსალიმში და იქ წავიდნენ და იქ დაარსეს კოპირებულია აბსოლუტურად ერთი ერთში არის კოპირება ჩვენი აკაური და იქაური სიტუაციის ამ ადგინდება რეობისა სახელებით და ადგილებით რო ავიღოთ რა და მეკობრები არ არის რა რომ დღეს გატყუებენ რომ ეხლა ვითომ მეჩეთის gomaris მეჩეთი უნდა დაანგრეონ და gomaris მეჩეთი დაანგრეს უკვე მეჩეთის დაנגრევაზე რო არის საუბარი და მესიის მოყვანა რომ უდათ ექსის უნელია ეგ არის აბსოლუტურად დიდი ცრუ სიცრუე იმიტომ რომ arct tazarid daingreva, imetobro is ik tazaria ararsebovda, shansi arad ik vakshe araferi ararsebovda imadgilze rotsa ipo solomonis tazarze saupari. solomonis tazari ararsebovda sakartveloshi da sakartveloshia dghesatsa da isit sadari solomonis tazari? sveti tshovelia solomonis tazari. da solomonis tazari una daingreso ro izakhian, kho? da ik ashendeso. ისე აძარიო სადაც მეჩეთი ხო არის ახლა და აძარი სოლომონის აძარი უნდა აღდგესო და იქ უნდა მოიყვანონ მესიაო ჩემი ასი ეგ არის ძალიან დიდი სიсуრა だ იმიტომ რომ მესია უკვე აქ არის მესია ზიის და ტაღძიანის უკვე მეგობრებო რა ნუ შეგეშლებათ ჩვენ ბოლოჟამის პერიოდში ვართ და ის ის რასაც გატყუებენ თქვენ ო თვალს გიბნელებენ იმის რომ აი მერე მოვა აი მესიას რო დასვან მესია რო დასვან ისტაზარი რო აიგოს ეს უკეთ თვალნათლივი იქნება ყოველფერი რომ აი ეხლა არის ბოლოჟამი მაგრამ ბოლოჟამი უნდა შეიცნო მეგობრებო მესიაც უნდა შეიცნო და ანტიქრისტეს უნდა შეიცნო არ გეტყვის არავინო ეხლა ეს არის ანტიქრისტეო რა და არ გეტყვის არავინო აი ამტაზარში აიგო ეხლა და ამტაზარში დაждა ანტიქრისტე არავინ არ გ რაც ეგ შე შეცნობის დონეზე უნდა მოხდეს, მეგობრებო. ეგრე თვალნათლივ რომ აა გონエხლა მეჩეთი ჯერ დაანგრეონ მეჩეთი აა გონ სოლომონის დაზარი და მე დასვან იქ იქ ვიღაცა, ხო? თქვაც თავიანთი მესია, ეგ ხო თვალნათლივი იქნება ყოველფერი რომ იქ უკვე მოხდა. აი, ყოველფერი როგორც წერია, ისი ახთა. მაგრამ ეგრე არ ხდება, მეგობრო, მეორის მოსლის დროს ანტიქრისტეც უნდა შეიცნო. შეცნობა კიდე იმას ნიშნავს, რომ კი არ გეტყვიან, კი არ მოხდება ზუსტად ისე, როგორც წერი, არამედ ანალოგიურად მოხდება, ოღონდ ოღონდ ისე დაფარულად, რომ შენ უნდა შეიცნო, ხ ხომ და ხოლოთ ფხიზელი, ხოლოთ ფხიზლებსე გადმოვა მამაზეთიერის, ანუ იესო ქრისტეს მამის წალობა, რომ ისინი შეიცნობენ ამას. და وين შეიძლება ის ხმამაღლა იყვირებს? ხდები? და وين ხმამაღლა იყვირებს? იმიტომ კი არ იყვირებს, რომ ვიღაცეები ანტიქრისტეს დაამარცხოს. იმიტომ იყვირებს, რომ გადაარჩინოს ჯერ კიდევ ის უნები რომლებიც არიან სიბნელეში. ანტიქრისტეს ხოლოთ ქრისტე დაამარცხებს. ჩვენ ვერ დავამარცხებთ და მაგისი ის ნუ გეკნებათ, რა ქვია, ილუზია რომ ჩვენ დავამარცხებთ ანტიქრისტეს. ანტიქრისტეს დაამარცხებს ხოლოთ ქრისტე, რომელსაც ჩვენ დავუძახებთ ხდებით რაში ახმე? მოვინდომებთ მის მეორეთ მოსვას და ისე კი араზოგზოგი ერთები რომ ამბობენ, რომ ჯერ კაცო მოიცადე რა. ჯერ მაცხოვრე, იცი რაები უნდა მოხდეს ბოლოjamის დროს? აა არიცი შენ და დაწყნარდი, დაჯექი შენ. მანდ დაიცა და იცხოვრე, წყნარად. ანუ ხდებით რა, რას ამბობთ, ეხლა მაგით? წყნარად იცხოვრეო, ჯოჯოხეთში გეუბნებიან რა. დღეს რომ გამოიხედოს ქრისტიანმა ჯოჯოხეთს ხედავს ყველგან. ჭეშმარიტ ქრისტიანზე ვამბობ, მე ფარისევლებზე არა. ფარისევლები რა თქმა უნდა ხედავენ, ой, ჩვენ ეკლესია გვაქვს და ნახე რა კარგი რააცები ხდება და მივდივართ და ვეზიარები. აი გენი ფარისევლები ეგენი არიან, ვინც ხედავენ, რომ გონიათ თავისთავი უკვე სამოთხეში და გადარჩენილები უკვე სასუფეველში ზიან. ხო და ჭეშმარიტ ქრისტიანები ხედავენ ჯოჯოხეთს, რომ ყველაფერი წუილშია, აბსოლუტურად დაწቀვული მღდლების მღდებით ბერებით და დამთავრებული ერისკაცებით. ყოველაფერი თ huốngშია აბსოლუტურად, იმიტომ რომ როგორც თქვა ქრისტემ, როგორც თქვა ქრისტემ, მე რომ წავალ, დაიწყება ბნელ და უკუნი ღამეო, იმას ხედავს წესმერტი ქრისტიანი ხდები, ბნელ და უკუნ ღამეში რო ვცხოვრობთ ახ ქრისტიანი არ ხედავს იმას, რო ჩვენ ვცხოვრობთ უკვე 6-ოთხეში და აი ჩვენი პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესია და აი უკვე ღმერთი გვიზის. აი ხომ ის ტიპი მიხვით რა რუსია საქმე. მიხვით ანუ უნდა შეიცნოთ. ხო. და ამიტომ როგორღაც არის ესეთი რამ რა. აღდგომა როცა იცქება, ოდესაც ზუმები აღდგებიან, ხო? ანუ როგორც არის ნათქვამი, ზუმები აღდგება ერთი და აღადგენს მის უკან აღმოჩნდა მთელი ჯარი. აი ესე არის დაწერილი. რა არ დები. მე თაიძიღე ხო? მე მე ლაივში ვარ და ხალხს ვუყარებ. აუ, მერგობრებო. ხო და აღდგება ერთი აღადგენენ ძვლებს, აი ესე არის დაწერილი და მის უკან აღდგება მთელი აღმოჩნდა მთელი ათასობით ჯარიო რა, ესე ესე. ეს არის ნაცინის წარმოდგენა. კარგად დედი. ეხლა უკვე ბჟუტურობ. მ ილია მეხრიშვილი მეტობჟუტურობ შენ ილაპარაკე ილია. რას ბჟუტურობ? აა მოსულია უბრალოდ უნდა დაინახონ შენს გულში. ბოლოჟამი ჭეშმარიტ ქრისტიანებისთვის ყოველ წანს არის იცოდეთ რა. ჭეშმარიტი ქრისტიანი ცხოვრობს ისე, რომ თითქოს იყოს ბოლოჟამი ყოველ წანს. და არ არ გეგონოთ, რომ ჭეშმარიტი ქრისტიანი ელოდება როდესღაც მოვა ბოლოჟამი. ჭეშმარიტი ქრისტიანი ცხოვრობს ისე, როგორც არის ბოლოჟამი. ხდებით? ბოლოჟამში ცხოვრობს ჭეშმარიტი ქრისტიანი. სულ ერთია, ის ბოლოჟამი ეხლა არის თუ სხვა დროს არის, იქნება თუ იყოს. ჭეშმარიტი ქრისტიანი დაბადებიდან როცა გააცნობიერებს რა არის ქრისტიანობა, ცხოვრობს ბოლოჟამის ა ინიციალებში, ანუ ბოლოჟამის პერიოდში. თვითონ თავის თავში ატარებს იმთვისებებს, რაც ბოლოჟამის დროს უნდა გააკეთოს ადამიანმა, რაც არის დაწერილი. ანუ არც როობს, არ ეჭიანობს, უკვე ქრისტესជា გაერთიანებული ქრისტეს სიმართლესიც ავს, ჯვარზე ჯვარცმაზე მიდის. ჯვარცმა დღესდღეობით რას ნიშნავს? იცით, მეგობრებო? ჯვარცმა ნიშნავს იმას, რომ მეწვალ სამართლის დაცვის გამო მეწვალ ციხეში. აი მაგას ნიშნავს, ჯვარცმა დღეს და ადრე იყო, ქრისტეს დროს იყო, ჯვარზე გააკრავდნენ და დასჯიდნენ. ეხლა დაგიჭერენ ციხეში და გაწამებენ და რას აღარ გიზავენ? ругать христианс. Амитом чешмартий кристиянс სიმართლის დაცვის გამო ареშინია იქ психической чаджდომა. Ареშინია, თქვათ, აძლეს სადღაცა და მაგალითად 9 აპრილის ძეგლზე აძლეს და чешмарტება მოითხოვოს იქიდან. Ареშიния, იმიტომ რომ ვის მიდის амрис ქაზე ის ქრისტეშია გაერთიანებული და მაგიტომა ქრისტეს შიშარა როყფილიყო ხმას чай ესე чайკეტავდა პირს დაკუმავდა და იდაждებოდა სადღაც აი კუთხეში და იქნებოდა და იყო და მამაჩემი მაინც გადაარჩენს ამ ხალხს და მე რაშუაში ვარ იდღოდა რა და ქრისტე გვასოლეს რას რომ შენ თუკი ხედა უსამრთლობას, იმოქმედე ყოლაფერი. ნუ შეგეშინდება ჯვარცმის. აიღე შენი ჯვარი, იმოქმედე, ამხILE. თქვი, ხმამაღლა. დღეს რა გასწავლიან? ਇწით, მეგობრებო. მხელა ბუროტისაა. რანაირად არის მხელა ბუროტის? თუკი შენ ხედა უსამრთლობას, უნდა მიხუიდე და უთხრა იმ ადამიანს, ხმამაღლა, უნდა თქვა, ხალხში უნდა გახვიდე. უნდა თქვა, რომ აქ უსამრთლობა ხდება. ტრისტეობით უსამართლობა რა არის? აი მაგალითად ადამიანი მოვიდა და ითხოს რაღაცას, ხო, აღარ იარსებოს ამ კაზინოებმა. თუნდაც მაგალითად ითხოს აი ამას, რომ აღარ მინდა კაზინოები, ჩემს ქვეყანაში კაზინოები ოჯახებს ანგრევს, ადამიანებს კლავს და ასე შემდეგ, ხო? ეს ადამიანი რო დადგეს ახლა პარლამენტის წინ და ჩვენი დროშა დაწვას, ან რაღაცა ისეთი მოიმოქმედოს, რომ ხალხამდე მიაღწევენ ხმა, ხო? რაღაცა სიסვლელი გააკეთოს. ამ ხალხს, ეს ხალხი საზოგადოება მიუotriableba და იმას ჩახოლავს. რატო რატო გააკეთე ესო? იმის მაგიმრად რომ დაინახონ, რა ეთხოს ეს ადამიანი, ეთხოს სამართლიანად, თუ არ ეთხოს სამართლიანად. ხვდები რაშია საქმე? იცით რატომ ჩახოლავს ამ ადამიანს? იმიტომ რომ რაღაცა ისეთი გააკეთა, რაც საზოგადოებაში არ არის მოსული. არა казиноების ყოფნა ყოლა ქონა ამ ქვეყანაში არის მოსული და ის თქვა თუ ადამიანმა შარვალს чай ხადა ის არ არის მოსული თქვა ხომ? აი აი ძალიან банаალურ მაგალითს მოვიყვან რა. ამიტომ რატომ чай ხადა შარვალიო იმას ჩახქოლავს? რატომ აიღი კომბალი და შემოჯერკი იქ ძეგლზეო იმას ჩახქოლავს? ვიდრე იმ ადამიანს ჩახოლავდეს, ვიდრე მიუტრიალებოდეს کازინოს და საპატრიარქოს მის გვერდზე და ეთყოდეს. აი რა ხდება. საპატრიარქო და کازინო ერთმანეთის გვერდზე, როგორი გავიგოთ ჭეშმარიტ ქრისტიან ქვეყანაში, ხო? როგორი გავიგოთ ეს ქრისტიანებმა? რანაირად ხდება ეს? ჭეშმარიტ ქრისტიანულ ქვეყანაში کازინო და საპატრიარქო გვედი-გვედ ესე სოკოებივით დგანან? ეგ არის როგორი დაცინვა. იცი თქვენი ერისა? აი აზევერ მოხალთ ისეთი რა. თუ აზევერ მოსულხართ ჯერ. ხო, კიდე რა დამიწერეთ? ეხლა მაჩვენებს რომ ერთი ადამიანი უყურებს. მართლა ერთი ადამიანი უყურებს თუ რამდენიმე ხართ? აქ ბევრი კომენტარებია და მმ ვერ ხვდები რატომ მიჩვენებს რომ ერთი ადამიანი უყურებთ მარტო. ხო, მოკლედ ეს მეორედ მოსლა არის მეგობრებო, ყველაზე საუკეთესო ძრო ჭეშმარიტ ქრისტიანებისთვის, რა ყველაზე საუკეთესო ძრო და ნუგეშინიათ. ერთმა კალბატონმა დამიწერა რომ მეშინია ამ დროსია და რატო გეშინია მეთქი? იმიტომ რომ ქრისტემ არ მიმიიღოს, რატო არ უნდა მიგიღოს მეთქი ქრისტემ? იმიტომ რომ ცოდვები მაქვს, ნუ ვისუნახავ მე რე მაქვს ცოდვები. ადექი და განთავისუფლდი ამ ცოდვებისგან. ისე უნდა ცხოვრობდე თითქოს და ხვალ მოდის, თითქოს დაიამ ამ წამის მერემოდის ქრისტე ჩვენთან და მე არ გეკნება მაგისტრო რო განთავისუფდეთ და იქ მე მღდლებთან კი ადამი ხვიდეთ და იქ ახსარებები აპაროთ თქვენ გულში შედით და თქვით რომ მე აი ამას ამ ცოდას რო ვატარებ მერდო შენს წინაშე ცოდვილიwa როგორც დავით მებსალმონს წერს შენს წინაშე ცოდემ მხოლოდ შენს წინაშე ვარ ცოდვილიო მოინანიეთ დავით მებსალმონეს ნაირად რა მეგობრებო გულში ქრისტეს თან ისაუბრეთ ქრისტესთან და მოინანიეთ და როცა მოინანიეთ ის მეორდ აღარ გააკეთოთ ის ცოდვა. და თუ კი მაინც ვერ გაუძლებთ იმ ცოდვის ჩადენას, ხო? კიდე მოინანიეთ. ხდებით რაშია საქმე? შენ რომ მღდელთან მიდიხარ, და მღდელს აღარებს და მღდელი გადებს თავზე ხელს და აღსარებს იბარებს და გონია რომ შენ ეს მოგეტევა ეს ცოდები, ხო? იქ უკვე მცდარ მცდარი ამაში ხარ რა. ხიبلში ხარ, იმიტომ რომ გეობნeba ქრისტე ვერავინ ვერ მოგანანიებს შენ თუ სინანულში არ ჩავარდი. სინანული თუ არ გაქვს გულში, გულში თუ არ ჩახვედი და იქ თუ არ გამოიძია შენი საქმეები, ხო? შენი საქმეები გულში თუ არ გამოიჭი, გამოიძიე ის რომ სინანული გაგიჩდეს. შენ ვერანაირი ხელდადება, მღდლის ხელისადება თავზე ვერ ვერგიშვelis. ნამდვილად ვერგიშვelis და ვერც ის მღდელი წამოგყვება იქ. როdadgebi khristes sinashe sasuplevis sasupvelshi shesvaroginda. Ar gamova iegre megobrebo, tken ushualot ras ambobs khriste me vdeb khome svatashoris a fotoebs vdeb da ik vnishnav. Khriste rasambobs. Nandili cheshmarti khristiani rogorits khorobso ichi, ara vin ar daschideba tavish-tavis gardaoda tavish-tavshi daitsqeb dzebnaso, tavish-tavshi gatsnobas daitsqebs o khtebit? არავინ არ დაສჭირდებაო, ეს იმას ნიშნავს, რომ არავინ არ დაສჭირდება სხვა. მგვდელი არ დაສჭირდება მას. ຄრისტિયანი ჭეშმარიტად ຄრისტિયანი ადამიანი უნდა გავდეს ຄრისტეს. და ຄრისტეს ვინ ყავდა? მგვდელი ყავდა ვინმე? მგვდელთან დადიოდა და ახსარებებს აბარებდა? ვინ ცხავდა ერთ-ერთი ຄრისტეს იყო მამას ეციერი, მისი mama. თავის გულში შედიოდა და იქ მამას ელაპარაკებოდა და ადიოდა განცალკევდებოდა და ისე საუბრობდა მამის თავის გულში ის გარეთ, აგარეს სამყაროში ქრისტეს ჯვარი არ ხონდა, ქრისტეს ჩამოკიდებული და რაღაცა ის ესკვნილები და ის არ არ დაქონდა რა, იმიტომ რომ ის თავის გულში აგوارებდა ყოველაფერს და ამ ესკვნილებსა ჯვარს გარეთ გამოყვავართ, გულიდან გარეთ გამოყვავეს და გონია რომ აი ჯვარი როგვიკიდია, ის გვიცავს. ის კი არ გიცავს, შენს გულში, შენ ქრისტე რო კლში გიცავს. ჯვარი რა შუაშია, როგვიკიდია ეს? აბსოლუტურად გამოყავხარ შენი თავიდან ამ ჯვარს და გაცտնებს პირდაპირა შენ ჯვარი აიღე, ვინც არ აიღებს ჩემს ჯვარსო და არ გამომყვება მეო, ვინც არ ირწმუნებს ჩემს ჯვარსო, ვერ შევა სასუფეველშიო და მიყვით ახლა რა ჯვარზია საუბარი რა. რომელი ჯვარზე? რომელი ჯვარზია საუბარი? იმ იმ მომენტში როცა ქრისტე ცოცხალია და რეუბნებო, ვისაც არ შეერა ჩემი ჯვარსო, ხო? ჯვარი არის ის მდგომარეობა, რაც უნდა გაიარო, რაც გაკისრია შენ. შენი თავალება რაც არის ამ დედამიწაზე, რაც დაგეკისრება, ის უნდა აიღო, ის არის ჯვარი შენი. და ის უნდა პირნათლი შეასრულო, იმიტომ რომ პასუხისგებლობა მხოლოდ შენზე არის დაგისრებული და მხოლოდ შენ ხარ პასუხისმგებელი შენი საქმეებისა და არავირღაცა მოგდები დაგიდგებიან უკან ამან და ამან აიღო ჩემი ისინიო, წოდებიო რა, არ არ გამოვა ეგრე, მეგობრებო, არა. ამიტომ მე არ ვიცი რატომ მოვინდომეს, აი რატომ მოინდომეს ახლა ვითომ ვატიკანშიო რაღაც მოგვწეს ultrafa მადიკაში. უფს. აა ვატიკანის ბიბლიოთეკაში შესულს ultrafa მოგვწეს თურმე ქართველებს. 150 მეცნიერს უნდა თურმე ყოველთვიურად შესვლა და აქეთენ ხოლმე 70 მიიღებს ultrafa. ახლა მე გეკითხებით, რატომ? უნდა კონდეთ ჩვენი ناწერები ქართული ხელნაწერი, რატომ უნდა გქონდეს ვატიკანის ბიბლიოთეკაში რატომ უნდა იმახებოდეს ა და რატომ არ უნდა გქონდეს ჩვენ და რატომ არ უნდა გადაצვიდოს შეეშვარით ქრისტიანებმა. ხო? რატომ არ უნდა გადაצვიდონ ყველა დაუბრუნონ თავისი წილი რაც ეკუთვნით. ჩვენი ხელნაწერი, ქართული ხელნაწერი რატო უნდა იყოს ვატიკანის ბიბლიოთეკაში გამაგებინეთ. და რატომ უნდა გქონდეს მხოლოდ 50 მეცნიერ შეისწავლა და რატომ ყოველას არა? იმიტომ რომ ადგილები არ არის, მაგრამ ნება იბოძეთ დააუბრუნა ეს წერილები ისე უკანა, ხო იცი რომ ჩვენ გვეკუთვნის, ხო იცი რომ ჩვენია, ხო და ესენ ჩვენც მადლობლები უნდა გავწეთ ვატიკანის ხელისუფლებას რომ აა ვატიკანო, რა კარგია რომ ჩვენ ჩვენ მ მოგვეცი დაგვრთენება, ალილუია, რა გასა კარგი რა, აი ძალიან საბავშვო ბახშიც ხErrorReport, რა ხალხი ხანახან მეცინება ხოლმე, რა აუ მე ვთქვი ახლა როგორია იქ დაგაიჩიძლат, ჩაირთო ეხლა ისე. როგორი რამე არის, იცით მეგობრებო, რომ აი ჩვენ ომობანა ვითამაშოთ. ბავშვობაში ხო გითამაშიათ ომობანა. ომობანა ვითამაშოთ. იქ რაღაცა წიგნები იდო, იქ იმას ეკუთვნოდა იმ ჯგუფს, ჩვენ ჯგუფს ეაეკუთვნოდა, თქვაც რაღაცა ხები, ან ლამაზი ხები. ეხლა ადგნენ ეს ჯგუფმა, მოიგო ჩვენი ხები, ყველაფერი წაიღო, ყველაფერი ერთად დაახვავა და გავიტარ randomNumber ხანი. და ვიცხდა ეს ყველას რომ ეს ხები ჩვენი იყო ერთ დროს. და მე მე ვიღაცას გაახსენე რომ ой ეს ხები იმათი არ არის? ეხლა მოდი უთხრათ იმათ რომ სამ კაცს აქვს უთება შემოვიდეს ჩვენთან, ეს ხები მონახულოს და წავიდეს ისე. ანუ რაღაცნაირად იქ კიდე ვერ ახსენი კარგად რა. ადამიანები ვთამოშობთ რას? აი მაგალითად ფაქტი სახეზია, ჩვენი ნაწერები, ქართულენაზე ნაწერები, ქართულ ასოგერებით წერები. რატომ უნდა ਖონდეს? საიდან მოხდა ვატიკანში? ვინ ვინ მისამაგის უფლებარო ვატიკანში იდოს ჩვენი ნაწერები? ვინ? მოიპარეს? ომით წაართვე? საქართველოს? საიდან მოხდა? საიდან? ვინ შეიძლება ეს? და ეხლა გვეუბნებიან რომ ჩვენთან არის ეს და მოდი ჩემოდი ჩემოდი წაიკითხეთ და გკთავთ მაგის ნებასო და აუ რა კარგია ჩვენ ჭუაზე არავართ რომ ვატიკანმა ნება დაგრთო მადლიერები ვართ მათი იმის მაგევრად რომ ვატიკანი ადგესა თქواس შვილი აგერ ჩვენ ნახეთ თქვენი ნაწერები ქართულენაზია აგერ ავდგებით და ვაკოპირებთ ჩვენს გვინდა ეს ნაწერები და დანარჩენს გამოგიგზავნით თქვენ იმიტომ რომ თქვენი საკუთრებაა ეს შეშმერდი ქრისტიანი ეს იაკეთებს და ფარისეველი აჯდება ზეთ და ამბობს რომ მოდი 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 მე მაქვს უფლება მე მაქვს ძალაუფლება ამ ნაწერებზე და შენ არ შემოგიშვან არახან იმას შემოუშ, ვისაც მთა იმას ავირჩევ. მე იმას შემოუშვებ. ხვდები? აი, რას თამაშობთ? ვერ ხვდები რა ამ დედამიწაზე. ძალიან ძალიან საバშობო თამაშობთ იმით რომ ესი არის небесмиერი. ახლა ისრაელის ომი რო არის და იქ ვითომ ისრაელი რა ვერ ხვდები რა უნდა ისრაელს რო ის რა ქვია წავიდე ეს ტერიტორია სადაც იქ ირავა თუ პრახოდ რამდენიმე ხნით აიღო ეხლა ადგა და იმ ხალხს ეუბნება რომ წადი აქეთ და დაახვიეთ რა თქვენ ჩვენი ადგილია ესო რა და ნებისმიერი ან ნებისმიერი ხელისუფლებას, რომელიც ვითომ არის ხელისუფლება და ვითომ ეს ძერ იმებს تამაშობენ რა, რუსული ტერმინოლოგიას გამოიყენებ ძერსკებს تამაშობენ, კოსტუმებით, შავლებით და მოკリット მოলাপარაკებებს, დიპლომატიურ მოলাপარაკებებს აწარმოებენ. აი დიპლომატიურ მოলাপარაკებას იმ დონეზე არიან უკვე განსწავლულები, რომ დიპლომატიაში გადავიდა მათი მოგვარება და დიპლომატიური ისა მონაპარაგების აწარმოება და თან ომობენ. უჰ, რაჭკენები ყופილან, ხო? ადამიანი რომელიც ომობს, სადააქვს იმის ჭუვა და იმის თავი, რომ დიპლომატიური მონაპარაგება წარმართოს. ეს ყველაფერი ძალიან დაძგული ისპექტაკლები და გამოტვინება რომ იმის ადამიანების ხომ ხვდებით ამას კარგად. ქართველები ხარ და მიხვდებით ამას. იგი ყველაფერს უგატყვებენ ხომ ხვდებით რა? ხოდა არ ვიცი ხარ რანაირადი დიპლომატიური მოლაპარაკებები უნდა წ თელიმ სოფლიო ლაპარაკობს ომზე. ჯერ უკრაინის ომზე, რუსეთ-უკრაინის ომზე დაიწყო ლაქლაკი თელმა მედიამ. მე რა ხლა ისრაელის ომზე ე ა ხო კორონა შე დაგვასიაფანდეს მაგრამ ადგებიან ეს ხალხი და დაიწყებენ ხოლმე იმას თავი შეაზリエ აქ იმას თავი შეაზリエ 10000 კაცი აქ თავი შეაზリエ გუნდა თქواس ყველაფერი და საბოლოოდ ჯამში რა გამოდის იხოცებიან ბავშვები და ხალები ამ ლაქლაქლაქლაქში და ჩვენ ვუწოდებთ თავს ცივილიზაციებს ცივილი ცივილურ ქვეყნებს ანუ ძალიან სასაცილო ხო არის ეს ყველაფერი ხალხი Vatikanshi, sadats, tskvat, tarmamdgenlebi arian khristiani khristianobis, ai tshalekshi khristianobis, isini gveobnebiar no mobrzandit tkuers natserebs ak nakhavt, da tkuers natserebs mkholot da mkholot chveni nebartvis nebartvis dartmit shezlebt mis nakhvas da tsakitvas. nebartvis gatsemit აი თუ არ მე თუ არ გავស្كدებოდი არ მეკона რა და ეს მედია შეცი უი რა კარგია და ეს როგორ როგორ გითხრათ რა აი არ ვიცი რა მიხდებით თქვენ რაც თქვენ ჭკვიანი ხალხი ხართ ვინც მისმენთ ხოლმე ხო მეგობრო ვისაც სურს მეორეთ მოსვლა ის არის ჭეშმარიტი ქრისტიანი და ვისაც ეშინია მეორეთ მოსვლის ის მიხვდით ვინც არის აი ეხლა რაც შეეხება მე მგონი უნდა დავამთავრო ეს ეს ლაივი, თორე ძალიან გამიგრძელდა და თქვენს კითხვებს, ალბათ, უდამიში კითხვა, ანუ ჩვენ ქართველებმა ვაცვით ჯვარს ხო ეს ეხლა უკვე ბუჯუტურობ. იليا, ერთი ის მითხარი, რა ტობჯუტურობ და რა ბუჯუტურობი მაინტერესებს რა. და აემოვიდეს ბოლო ჯამი, და აემოვიდეს თავისიდებით უფალი იესო ქრისტე, მოვიდეს, ამენ. თია ხო მ მე მაგალითად ერთი სული მაქვს როდის მოვა ბოლოჟამი რა აი მართლა ერთი სული მაქვს იმიტომ რომ დავიღალე ამ ამ ჯოჯოხეთს რომ უқуრებ ამ ყველაფერს ამ თამაშ ამ ფარისევლობას ყველაფერი ფარსია ყველაფერი აბსოლუტურად აირია ყველაფერი ყველა ერთმანეთს ატკუებს როგორც არის რა ნათქვა მირულ ყოლა ერთმანეთს მოატკუებს უმები იქნება შიმშილი იქნება კატას კატასტროფები იქნება მე toCharArray-საც მისაცლასა მძის დავლდება აა ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ რა, როდესაც თვარე და მზეი არის საუბარი, როდესაც ესეთ რაღაცებსია საუბარი იმ პერიოდისტვის, ხო? ზოგი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს არის პირდაპირ ინაკომი. აა უნდა იცოდეთ, რომ როდესაც ქრისტეს დროს პირველ საუკუნეში საუბარია პირველ საუკუნეზე, იმ დროს ალეგორიები ძალიან ალეგორიულად იგავებიც საუბრობდნენ. იქ მზეს თავისი დატვირთვა ქონდა, აა თვარს თავისი დატვირთვა ქონდა. ni ყველა აბსოლუტურად იგავსი გამოყენებული მარცვალს თავში დაຕვირთავ ქონდა ვემევენახეს თავში დაຕვირთავ ქონდა პირდაპირ გაგებული არ არის არაფერი არ არის მართალი მეგობრებო რა ვინც პირდაპირ იგებს იმიტომ რომ იქ თუ არ დააკვირდა მათ მნიშვნელობებს აი მზე რა ასნიშნავს მზე და რას თვალი აი რო იზახის ქრისტე რომ თვალი ვისაც თვალი აქვს და ყური იმან იმისთვის საუბრობა, ხო? ეხლა ყველა თვალი ქონდა და ყური და რასნიშნავს? კიდევ თვალი და ყური ქონდეს, ხო? აი ამ მხრი უსაუბრობს, ખ્રિસ્ტი ყოველთვის ამ ჭრილში საუბრობს და მზედან თვარის დაბნელებაც ზუსტად მაგასნიშნავს, რომ სინათლე აღარ გამოიც, სინათლეს რას რას ეწოდება სინათლე, იცით, მეგობრებო? ადამიანი რომ გონება מחვილია, ფხიზლად რო აზროვნებს, ფრიზელი აზროვნება რო აღარ იქნებაო და დაბნელებული გონებები რო იქნება აბსოლუტურად თენსაყაროშიო მზე რო აღარ გაანათებსო მზეს განმზის განათება კიდევ ეფქისწყაო შენ ტყაოსანში გადაინაცლეთ რა რასნიშნავს მზის ნათება ხო თამარმების ნათებას მ ზე ზისწუნებ და თამარმების ისეთი ნათი იყო ხო? ანუ ხვდებით რაជា საქმე? აა იმ ზეზე და მთვარეზე კი არ არის საუბარი. იქ არის უკვე სხვა ჭრილში ნათქვამი და იმ ჭრილში გაგებული რომ შენში რუ აღარ იქნება სინათლე. ზერო აღარ გაანათებს შენში და თვარესვე ვეღარ გაანათებს. მაშინ უკვე არის ბოლოჟამი და უკვე სიბნელია, ვხედავთ რომ სიბნელია რა, რაც ეხლა ვილაპარაკე, ყველაფერი სიბნელისკენ მიგვითითებს. ყველა ადამიანი თითქოსა იყოს ცოცხალი წმინდანი, ამასობაში სიბნელეში და კუნღამეში ცოცხლობ ზა ეს არის სწორედ ის რომ ვეღარ აზრონებს კაცობრიობა და მართლა გონია რომ უწმინდეს და უნეტარესი ვიზიტ იქ საპატრიარქოში. ხდებით აი ეს არის სიბნელე უკვე ხდებით მეგობრებო და მზეც ბნელია უკვე ბნელია მზე და მთვარეც უკვე ბნელია ეხლა ეს გადაინაცლებს რა მატერიაში მატერიაში ნამდვილად დაბნელდება ის ნამდვილი მზე და მთვარე რომელიც ზეცაში ხედავთ თქვენ ეგ კიდე სხვა საკითხია არ ანუ ორივე ჭრიში შეიძლება გავიგოთ ხდებით იმიტომ რომ სიტ პირველად იყოს სიტყვა და შემდეგ აზრი იყო პირველად, შემდეგ განხორციელდა გამოვიდა სიტყვაში, ხ ხვდები? ეს იმას სიტყვა რო არ თქმულიყო, ეს იმას არნიშნავს, რომ აზრი არ არსებობდა. ამიტომ სიტყვა არის განხორციელება. ეხლა როგორი შევადარი, ნახეთ. ჩვენ გونيةა, რომ ზედამთვარე დაბნელდება, ხო? აზრში დევს, რომ შენში დაბნელდა ზედამთვარე და უკვე გამოვიდა სიტყვაში და ნამდვილად გაიხედავთ გარეთ და ზეცამთვარეს მაშინ დაბნელდება. ან უკან მატერიაში გადაიზრდება ეს შენი შინაგანი მდგომარეობა და ჯერ კიდევ როგორც ჩანს მზეცანათებს და მთვარეცანათებს. იმიტომ რომ ნათელი ხალხი არსებობენ, სინათლის მჭერები არსებობენ და სწორედ ეს სინათლის მჭერები იქნებიან რომ დადგებიან და გადაარჩევენ იმ კოშკში შეკეტილ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ მართლმობა და ძალაუფლება მოპოვებული დედამიწაზე. სწორედ இმათ გადაარჩევენ და დაუნდობელი იქნება მათი გადარჩენა. არ გეგონათ რომ ქრისტიანი იმ ადამიანს დაინდებს რომელიც მამონს ემსახურება არ დაინდობს ქრისტიანი დაინდობს ქრისტიანს მაგრამ მამონის მამონის მსახურს ბაფომეტის მსახურს იალდაბაოთის მსახურს და ასე შემდეგ ყველა ჩაყრის ჯოჯოხეთის ცესხში აი ხალხი ჯოჯოხეთის ცესხში პირდაპირ გაგებით არ გაიგოთ ხოდა ამიტომ ვიკითხოთ, ანუ ყველა ნებისმიერი წეშმარტი კრისტিয়ანი იწખებს, იღებს ზიგზა კრისტეს სიტყვებს, უგურთება. პირველი, რასაც აკეთებს წეშმარტი კრისტিয়ანი და ვისაც სურს მოვიდეს ბოლოჟამი, იწખებს კრისტეს სიტყვების გაცნობას. შენ თუ არა გაგებს კრისტეს სიტყვები გაცნობიერებული და წაკითხული, კრისტე რომ მოვა, მაშინ ვერაფერს ვერ გაიგებ. იმიტომ რომ კრისტესაც ვერიცნობ. შენ თუ არიცნობ მის სიტყვებს, და შენ თუ სიტყვებს იცნობ, მაშინ წაკითხული გა ყველა მისი მისი მოწაფის დაწერილი ციგნი იქნება ეს კანონიკური თუ არაკანონიკური და რო იzxიან საპატრიარქოში რომ არაკანონიკურები იმითომ ამოიღეს კანონიკურებიდან იმითომ რომ იქ რაღაცა ხალხი დაბნევაში შედის ეგ მაგათი ტრაკის საქმე არ არის უგაცრავად რა ამ ამ სიტყვებისთვის არავის საქმე არ არის ვინ როგორ გაიგებს და რა შეცდომაში შევა არც ერთი სიტყვა არ მოაკლოთო იმ წერილებს რაც არის დაწერილიო ამბობს ქრისტე და მაგათი გადასაწყვეტი არ არის იქوبინი და შეცტომაში შევა, როდესაც აიკითხავს იმ წვინ და წერილებს, რომელიც არის დატოვილი დათოვებული ქრისტეს მიერ. იქნება ეს კანონიკური თუ არაკანონიკური, გეუბნებით რა, ვინ გადაწყვიტა რომ კანონიკური იყოს? ვინ? როცა არავის არ აქვს მამის გარდა და ძის გარდა არავის არ აქვს, თუნდა ამოაკლოს 120 კი. და ამათმა ამოიღეს მთელი წიგნები, გადადეს და ეს ჯერ არ არის გასაუბრი, ხო როგორიყო დღეს? იმ ვატიკანის იმაში კაცობრიობის გონებას გონება ვერ მიწდება იმНаწერებსო რაც ვატიკანში ინახებაო შენი დედა ვატირემე კაცობრიობის და წერილა და კაცობრიობის გონება როგორ ვერ მიწდება მაგას რას გვასიაფანდებთ ერთი გამაგებინეთ ეს ეგონიათ მაგათ, რომ კაცობრიობა დებილია და ვერაფერს ვერ იიგებს. როცა თვითონ აბნელებენ ხალხსა, თვითონ არუშებენ, როცა ખ્રિસ્ტე ეუბნება მაგათ, რომ არც თქვენ შედიხართ და არც ხსს უშვებთთ, თქვი გველის წიცილებო თქვენ. ეს ჩემი დავამატე გველის წიცილებო მე. ხო. იმიტომ რომ არ სურთ მათ განათებული გონების ადამიანები, არ სურთ მათ რომ გაიგვიძოს გონება ხო რომ განათდეს ადამიანის გონებაში მათ არສურთ იმიტომ რომ ის კარგავენ ძალაუფლებას ამასופლის ძალაუფლებას რისთვისაც აცვეს ჯვარზე ქრისტე იმიტომ რომ მათთვის იყო ამასופლის ძალაუფლება ძალიან მნიშვნელოვანი და rootDirans ამასופლის ძალაუფლებაში ხარ შენ ხიფში ამ vers-ის მოყარებაში გაჟღენთილი შენ ქრისტე არ გაცხობს რა ნამდვილად არ გაცხობს იმიტომ აცვეს ჯვარზე მიუხედავად იმისა რომ იცნეს ძალიან კარგად ვინ იყო ქრისტე უბრალოდ არა წყობდათ მეორეთ მოსლაკიდე არის წოდрет ის რასაც ანგრევს ქრისტე არ გაწყობს ნებით თუ ძალით უნდა გაწყობდეს უნდა მიაღწიო იმ მდგომარეობას რომ შენ ამ ქვეყნიურ კეთილდღეობაზე კი არ უნდა იფიქრო შენ უნდა იფიქრო ზეციურ კეთილდღეობაზე ასე რომ ჩემო კარგო იუდეველებო, ჩემო კარგო ურიებო, ცოტა გონს მოდით, ცოტა ძროულად, ანუ თქვენ ზი არა მაქ საუბარი, ვინც ურია და ვინც ვინც იუდეველია, მოვიდეს გონს რა და ასეც არის და წინასწარმეტყველები რომ 1000 144000 იუდეველი მოვა გონს და შეუერთდება ქრისტეს, აღიარებს ქრისტეს. ეს ბოლო ჟამის პერიოდში და უნდა დაიწყოს უკვე ეს 154 ათასი 유데ველი ებრაელი თქვენ ალგეგონოთ რომ ჩვენ საქართველოს საქართველოს ტერიტორიაზე ებრაელები არ ვართ რა ჩვენ ყველა ჩვენ ყველა იმ ეგვიპტენან გამოსული სისხლის ხალხი ვართ დედა საქართველოსში ვინც არსებობს საერთოდ ვინც ეთნიკურ ჯგუფები ვინც დაარსდა ყველა ის რჩეული ხალხი ვართ ვინც მოსემ გამოიყვანა ეგვიპტიდან. ყเวลანი და არა იქ ისრაელსში როარიან რაღაცეებს რო იგონებენ და იწებებენ რაღაც თავისთვის რა. და ყელანის შეუული ხალხი ვართ ჩვენ. და ჩვენს ვინს ჩვენ შემოგვიერთდება ყเวลანი იქნებიან ქრისტიანები. იცით როგორიყო ადრე ქართველს ესეთი ის კი არ კონდა ქართლ ქართლობა კი არ ეძლეოდა მაიძა მაიც სისხლით ქართელს ვინც ქართველი ს <li>ს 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 როგორ შეხედავს ადამიან ინათლის მჭერი ადამიანი ეგრევე ითქის ის ნათლის არის ნათელის არის თუ ბნელის არის ხლები და ეხლა ეგრი არიღო როგორც დღეს დაგვაბნელეს მასობრივად ეგრე ადრე არ იყო. საქართველოსი ეგრე არ იყო, მეგობრებო რა. საქართველოს ტერიტორიაზე ნათელი გონის ადამიანები ცხოვრობდნენ და დღესაც არიან, დღესაც ვერაფერს ვერ უშვებიან, იმენ ყველა ფერს უკეთებენ, ყველანაირად შემოუوارეს, ^{(კინდა მედია,^{(კინდა პროპაგანდა,^{(კინდა ყველა აბსოლუტურად ყველა مخრიდან შემოუوارეს, მაგრამ მაინც ვერ დაადebiles es geni, იმიტომ რომ geni არის გينيალური რა. და გეუბნებით რა, ოდესაც ეს geni იწევს გაღვიძებას. машин абсолютнот ყველა зал ამარცხდება იმიტომ რომ აქ უკვე შემოდის ის მდგომარეობა რომ შესაძ ჩვენში იგუდება სინათლე და როდესაც სინათლე იგუდება შე მას არ ჭირდება რა ომი და ბრძოლა იმას არ ჭირდება ვიღაცების კვლა როგორ დღემდე ხდებოდა დღემდე ხდებოდა ის რომ საქართველოში სამწუხაროდ აა ჩვენი მეფეები ერთადერთი რასაც აკეთებდნენ იყო ის რომ თავსიცავდნენ და თავის დაცვის გამო ხუებს კлавდნენ არ გადადიოდნენ შეტევაზე ერთი ერთადერთი გამარეობა როდესაც როდესაც ისინი გადადიოდნენ ხუაზე შეტევაზე ხო აგრესიული აგრესიული სულებით ის რომ ვთქვათ თავის თავს კი არიცავდნენ მიწების წართმევაზე რო გადადიოდნენ იქ უკვე მარცხდებოდნენ და სწორედ აქედან იწყება, მეგობრებო, რომ შესაძლოა, შესაძლოა ზაქარია მხარგძელი გადაწყიტავს, რომ წავიდეს და დაიფხროს სხვა ქვეყნები და სახელო გაადიდოს, სწორედ მან იწყება დაკцева რა. იმიტომ რომ აქ თამარიც ყდება, დავითიც მე რე ანუ ღვთის წყალობა აღარა აქვს უკვე რა. კი რყდება, გარდაიცხელა. ხო, ანუ კვლاني უკვე ძირითადად გამოეწლება საქართველოს ვინც იყო ძალა ზეციურ залებთან ვინც კავშირი გავსერში იყო გამოეწლება იმიტომ რომ არ შეიძლება და მეკობრო პ კაცკლა არა კაცკლა გეუბნება ქრისტე და შენ კიდე ადექი და წახვედი ვიღაცების موزეკრავეთ იმიტომ რომ გაადიდო ტერიტორია არა ტერიტორია რადგან ანუ ნიშნолоवानी არის ადამიანიო გეუბნება ქრისტე და არა ის მიწაწღალიო სადაც დადგები იქ არის შენი მიწაწღალიო და არ ნიშნავს იმას რომ რაც უფრო დიდი იქნება შენი იქნება უფრო ძალმოსილი. არა შენ სულიერებაში უნდა იყო დიდი და შენი იქნება ძალმოსილი. და ეს გავაგარეთაც, ანუ შენს გარეთაც შენ ტერიტორიებზე აისახება მერე ეს. თავისთავად შემოგიერთდება სხვა და მე ვამბობ რა ასე თქვით მეგობრებო, ჩვენი მეpheები დღემდე وينს თავისთავში იცავდა, იმის გამო რომ თავის სარწმუნოებას იცავდა. არასწორი იყო, თქვით რა თო ქრისტესას გვსწავლის ქრისტემ რა გააკეთა, როდესაც თავისი ხალხი ეუბნებოდა, რომ ყური მოვაჭრათ დაავგლიჯოთო და და მოვკლათო ისინიო ყველაო, შეტევაზე წავიდეთო, ქრისტე ადგება და ყურს უთელებს. ადგება და ჯვარზე მიდის, ჯვარცმანზე მიდის. რა თქო ქრისტეს არ შეეძლო ამოიღო ხმალი და დაიხოთსა ყველა? თუ მაგისი მაგისი ბიჭი არ იყო, ა ვერ შეძლდა? არიყო ეგ, ანუ ეგ არ იყო მართებული და მაგ ეგ გასწავლა ქრისტიენ და დღემდე ვერ გაიგეს რა. დღემდე ვერ გაიგეს ეს და გონიათ, რომ ჩვენი მეფეები იყვნენ აა რა მაგარი მეფეები ყავდა. მე არ ვიძახი, რომ ჭუდი მეფეები ყავდა, რა ყოველ თავის დროში თავისი წილს აკეთებდა. უბრალოდ ჩვენ ის უნდა გავიგოთ, რომ ჩვენ იმათი არ უნდა მივბაძოთ ამ არაქრისტიანობასში. შენ უფრო მეტად უნდა ავماغლდეთ. ანუ ისინი ხო იდგნენ რაღაც სიმაღლეზე, ვთქვათ, იმ დროის, იმ დროინდელი გამოცხადებიდან სიმაღლეზე იდგნენ, ქრისტესთან ყოველ ზიახლოსი იდგნენ. თავში თავში მმ ქმედებებით რა, მაგრამ იმაზე უფრო მაღლა შეიძლება მისწოდე ქრისტეს, მე მაგას ვამბობ რა. ისე კი არ უნდა დავრჩეთ იმათ დონეზე. ჩვენ უფრო უნდა ერთი საფეხურით მაღლა ავიდა და ვთქვათ არა კაცკლა არის არა კაცკლა არ არა კაცკლა არის ზუსტად ტერიტორიის თვის და საწმუნოებვის თვის კი არ უნდა კლა კაცი ვინ რომელი მოკრა თო სხვა რამese დავებოდნენ ქრისტეს ქრისტეს ზუსტად იმას ედავებოდნენ საწმუნოებაზე ედავებოდნენ და ტერიტორიაზეც ესა ედავებოდნენ აკრა გინავ ჩვენი ტერიტორია რა გალაპარაკებს საერთოდო და ქრისტემ რა გააკეთა ადგა და თავიში ხალხის დასაცავად ხანჯალი და ფარ ფარხმალი დააძრო თუ რა რა გააკეთა მითხარით თავიში თავი გასირა ხო ხო და ჩვენ უნდა ვისწავლოთ ვისგან ქრისტესგან ხო და ამიტომ რო შევადარო სიტუაცია ხო ღმერთი რაშიც გვწდის რა უნდა გავაკეთოთ როდესაც შეტევაზე გამდოვлен ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ აი ვიღაცა მოდის, რუსეთი მოდის და გეუბნება, რომ ახლა შენი შენი ტერიტორია და შენი სარწმუნოება მეკუთნის მე. ჩვენ რას ვაკეთებთ ამ დროს? ქრისტე, ასეთ რაღაცას აკეთებს რა. შენი არაფერი არ არის ეუბნება. ეს არის ყოველפרי მამის და შენ თუ მე მომკлав, მე წავალ მამასთან. მე შენთან არაფერი არ მესაკმება. თუ შენ გინდა რომ მე მომკлав, მე შენთან აღარაფერი არ მესაქმება მე არ მჭirdები თქენო ისევე როგორც მამას მე არ ვჭirdებიო ძეს ჭirdება мамаო და არა მამის ძეო ისევე მე თქვენ არ მჭirdებითო თავის მოწაფეებს ეუბნება ასევე უბნება როდესაც მტერი არ არსებობს ქრისტესთვის რა ქრისტესთვის მტერი არ არსებობს გარდა ერთისა 사ტანისა რომელიც ცდუნებაში ეცდილობს, რომ შეეაგდოს. და ადამიანში ქრისტემ წერს არ ხედავს. არ არ არის მისი წერი არ არსებობს. ამიტომ ამიტომ მისთვის არიარსებებდა არავინ ისეთი, ვინც царტმევდა რამეს. ვერაფერს წარმართმევო. ეს ჩემი შეეული ძმას ეკუთვნისო. და შენ თუ ვინმე შემოვა და შენს ტერიტორიის царტმევა ცდილობს, შენ თუ ხმალსამოიიღებ და გonia რომ ხმლის დარტყმით შენ ქრისტიანობას იცავ, ვერაფერსაც ვერ იცავ. იმიტომ რომ ქრისტესგან ვერ იგისწავლია. ქრისტეს კოდი არის ჩვენს სისხში და სხეulit ვატარებთ. კი. და იმიტომ ვერ იცავ რომ ქრისტეს გზაზე არ აწახვედი და წახვედი იმის გზაზე პეტრემ, თუ რომელ მოაჭრახური. ხო, პეტრეს გზაზე, რომ პეტრენს გვეგონა რომ აი ჩვენ ახლა უკვე მახვილი და შეიძლება აი ნახე რა საინტერესო რაღაცა მომენტი ხდება მაგ დროს რა წადიო და შეასრულე შენი საქმე უბნება იუდას და იუდა მარტო იმას კი არ ასრულებს რომ გაყიდის იუდა მოიტანს махვილსაც ანუ махვილის მოთანაც ევალებოდა წადი და იყიდე ის махვილიო რაც გითხარიო რა ეხა ნახე ქრისტე თან ეუბნება махვილი იყიდე და მოიიტანეო რომელიც პეტრეს უნდა კონდეს იმ დროს როცა ქრისტეს აიყვანენ და თან ეუბნება პეტრეს რატომ მოაჭერი ყურიო აბა რა შემჭirdებოდა ის махვილიო ხო ხო კითხულობს ანუ ლოგიკურად პეტრე ნახე რა შეສtildeებოდა махვილი რო არ ქონოდა ყურის მოჭრა ვერ მოხდებოდა და ყურის მოჭრა რომ არ მომხდარიყო ქრისტე ველღარ ასწავლდა პეტრეს რომ შენ შენი საქმე ის კი არ არის რომ ყური მოაჭრა махვილი ხომ გაქვს შენი საქმე ის არ არის რომ ყური მოაჭრა შენი საქმე ის არის რომ чайდო ეგ махვილი და მიყურო მომყვემე, რას გავაკეთებ რა? სანამ მე არ გეტყვი რომ ყური მოაჭრი, არ მოაჭრა ყური და მე რას გეუბნები? გითხარი სადმე რომ ყური მოაჭრა ვინ მე? არა, მე ავიღებ ამ კურსსა და გავუმთელებ. ქრისტე უმთელებს ამ კურსს იმ სამხედრო პიროვნებას ჯარისკაცს. ნახეთ, აი ნიშნоловани იყო იქ რომ ეს амбави ან მომხდარიყო, ყურის მოჭრა მომხდარიყო. ამიტომ უნდა ყოფილიყო იქ მახვილი. მახვილი როარ ყოფილიყო, ქრისტე ვერ ასწავლიდა პეტრეს, რომ რომ მახვილი არამოეღო, იმიტომ რომ მახვილი იქ არიქნებოდა. ხომ მიხდით, რასაც გულისხმობ რა? ამიტომ ავალებს იუდას, რომ წადი იყიდე მახვილი მოიტანე. da condeses petres petre imdenat ega wer aris gat vitchnobierebuli khristes stavlebebshi rom gonia rom rakhan makhvili petres misses unda gamoiqenos kidevats da gamoiqena kidets tamar sul gaukhardeba rusets sul tu amokkhotsavs da pasuxis gatsems areqol vera mokkhotsavs darejan aime magasvambob ras shen tu khristeshi viknebit khriste juars ertkhel etsoa meort agar etsmewa ხდებით რა შეასაქმე? ქრისტეს ჯვარცმა აღარ მოხდება. იმიტომ რომ ჩვენ თუ აბსოლუტურად ზრწმენაში ვიქნებით, აბსოლუტურად აი ამ გზით ზრწმენაში ვიქნებით ისე რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ, ვინ მოკლავს, ვერავინ ვერ მოკლავს, ა დამარტყი מחვილი თუ მომკлав, ვერსად ვერ მომკлав, ვერსად ვერ წამიყვან, იმიტომ რომ ჩემი სული ჭეშმარიტებაშია, უკდავებაშია გადასული. შენ რა, ჩემ ხორც მოკლავ? წადი, ღმერთმა მოგახმაროს ეს ხორჩი თქვათ, ხო? ეს ტერიტორია ვაფშე საერთოდ არც მინდა, ის მამის ეკუთ ის მერაშუაში ვარ, ხო? ეს არის ჭეშმარიტ ქრისტიანული აზროვნება. ამიტომ ვერც ვერავინ მოგკლავს და ვერც ვერავინ ვერაფერს აგართმებს. იმიტომ რომ შენი არც შენია და არც ვიღაც სხვისი, ის არის მამის. ყველაფერი არის მამის. რა ხდება გარეთ ძროხა ხmui დამიდასტურად რო ხარ აზეხარ ხო ხო და ამიტომ გეუბნებით რა რუსეთი შემოვა შემო მომ შემოვიდეს მერე რა ვინ იმას არ მოუნდება შენი მოკო შენ თუ ქრისტეში იქნები გაძლიერებული იმას შენი მოკო არ მოუნდება ქრისტეს ვერავინ ვერ კლავს იცოდეთ რა და შენი ძმენა یندهნათ უნდა იყოს გაძლიერებული რომ ქრისტეში იყო და араშიში რომ და ვინმე რამის წამართმევს криста зареშიно да рам він мен раме цамртмес рас цамртмес агер ჩემი ხორციც мамаსია და ჩემი სულიც мамаსია ხდებით რა შეასაქმე რა უნდა цамртვა ра მე ай ოкро ფული миცა сацаიღებ ვის цауუგებს ад раში გწირდება თქვათ ხო იამზე генაცვალე ხო შენც генაცვალე ძალიან მომეწონა ის მიწის ვაშლები ჭამე დღეს სალათი გავაკეთე და მომეწონა ძალიან ხო ამიტომ მეგობრებო ქრისტეში გაძლიერდი ქრისტეში როცა ხარ არავინ და ვერავინ ვერაფერს არ ციკვილი არსებობს და არ შეში არსებობს არც ის არსებობს რომ მე ვარ ქართველი რა ქართველი რა შეიძლება ქართველობა შენ ხარ ქრისტიანი វិញ ქართველი რა ქართველი რა სომეხი რა მუსულმანი რა რა არავინ არ ხარ ადამიანი შენ თუ ქრისტიანი არ ხარ გაერთიანებული და არ გქვია ქრისტიანი არავინ არ ხარ რა ქართველი რა რუსი რა თურქი ყველანი ნოე შამო მომავლები ვართ როიწოდეთ რა წარღნის დროს გადარჩა მხოლოდ ერთი ადამიანი ნოე და მისი შამო მომავლობა ყველა ვინც ვართ ჩვენ ყველანი დაძმები ვართ ყველანი ამიტომ შენ ვერ იtcpი რომ სომეხი чуდია, ან ქურთი чуდია, ან რუსი чуდია, შენ ყველა ყველანი ნოეს წარმომშობლები ვართ. ერთი ადამიანის და მისი შვილებისგან წარმოვიშობით ნოეს კიდობნის შემდეგ, ანუ წარგნის შემდეგ ეხლა ვიცით ჯერა რომ ეს არის ზღაპრები, იმას ჯერ ეს ზღაპრების მე მჯერა რომ ეს ზღაპრები კი არ არის, ეს არის ისტორია რომელიც ჩვენამდე მოვიდა და ეს იყო ნამდვილად ასე. და ჩვენ თუ დავიჯერებთ, რომ ჩვენ ყველა ერთმანეთის დაძმა ვართ, მაშინ ჩემმა დაამ რა უნდა დამართოს, ან ჩემმა ძმამ რა უნდა დამართოს, მე თვითონ მივცემ. ხდებით რა შეასაქმე. ამიტომ მე თუ გავძლიერდები ქრისტეში, თუკი დავინახავ რო ჩემს წინაშე ჩემი დაან ძმა რამეს არასწორს ჩადის ვეთქვი მხოლოდ უფალს ვთქოვ რომ უფალს კი არა და მამას ზეციერს ვთქოვ რომ არიციან არს ჩადიანო ხდებით რა შეასაქმე ამიტომ ვთქოვს ქრისტე თავის მამას რომ შეიწყალე უფალო რამე თუ არიციან რასაც ჩადიან იმიტომ რომ იმ ამ ადამიანს მე აღარ განვიცდი როგორც მტრად. იმ ადამიანს არ ვუყურებ როგორც ბოროტად, არამედ ვუყურებ რომ არიჩის, რასაკეთებს. უბრალოდ არიჩის და შო. მომკლავს? მე ხომ ვიცი რომ არ ვკვდები და ის თუ ფიქრობს რომ მე მომკლავს, მაშინ არიჩის რას ჩადის? მე გკენი მორჩი ხადაგებას. ხომ მიხვით, ანუ ერთი კი დამიჯერეთ რა, რომ მიხვით რას ლაფარაკობ. მიუღedit რა არის რას ნიშნავს ჩემი თვალსაზრისი ჩემი გadmosakhediდან ქრისტიანობა მე გეუბნებით რა ყველა ჩვენი ყოფილი მეფერ რომელიც კлавდა ბრძანებით თუ თავისი ხელით ხო? იმან უბრალოდ იმ დროს არიწოდა, რას ჩადიოდა, მაგრამ თავის ძروზე, თავის მ სივრცეში ის იყო თავისებურად მართალი და ჩვენს დღეში ჩვენ სიურჩეცში და ჩვენს gagebash-ში ჩვენ უნდა შეუერთდეთ ქრისტეს ისინი იმ დონეზე უერთდებოდნენ ქრისტეს ჩვენ ამ დონეზე შეუერთდეთ ქრისტეს და icitra არის აბოლოო ყველაზე მაგალი არის ერწმენა და შემდეგ მოდი სიყვარული ჩვენ თუ ვისწავლეთ სიყვარულს შევძლებთ ერწმენაში გადასვლას სულვერი მოკლავს ვერავინ ეს ვიცი ერთად თუ ვიქნებით ერთად ქართველები მაშინ ყველაფერი კარგად იქნება ქართველმა უნდა შეარიგოს მოსფლიე თორემ დედამიწაზე ვერავინ გადარჩება კი ბატონო გეთახმები ქართველმა ratoიცით მეგობრებო ნოი ნოი იხო ნოის ლოცვა არის ქართულენაზე დაწერილი სვანური ენაზეა დაწერილი ნოის ლოცვა და თქვენ თუ ფიქრობთ რომ ნოე არ იყო ის ადამიანი, ვინც წარუნას მხოლოდ გადაურჩა, მაშინ თქვენ ქრისტიან თქვენ არ გჯერათ წერილების, ესე იგი არც ქრისტიანები არ ხართ. და თქვენ თუ ფიქრობთ რომ ნოე გადაურჩა მხოლოდ თავისი სამი ვაჟით, ხო? მაშინ გეწოდინებად რომ ესე იგი, ვინ ვართ თેલીი სობლიო? საიდან ვართ წასული? ა ნოიდან ხო თუ ნოი ქართულად საუბრობდა ესე იგი რა ხდება ა გასაგებია ა მ ჩვენ კი არ ადამიანს რომელმაც იცის რომ თვითონ არის გამჩენელი არ trabakhobsom amit ra ჩვენ არ უნდა ვიtrabახოთ იმით რომ აი ჩვენ ვართ ქართველები ვართ და ჩვენ გადაგარჩენთ აი კი უნდა ვიtrabახოთ ჩვენ და ვიცოდეთ ვიცოდეთ ჩვენში და გუჯეროდეს რომ ჩვენ გადავარჩენთ და როგორ გადავარჩენთ ქრისტეში გაერთიანებით ხო და გაერთიანდეთ ქრისტეში რა გადაგვჩენია ვიღასველოდები და სადღაველოდები ქრისტეში გაერთიანებით უკვე თავისუფლად შენი თავი განკურნე და ათი შენს გარშემო განიკურნებაო ხო გეუბნება ქრისტე განკურნებაში რას გულისხმობს ცით განა ისა ციცხერო გახ იმისგან განიკურნეო ან რაღაც ჭირიロ ჭირს იმისგანო განკურნე შენი თავი წოდებისგანო ის წოდვილი სული რაც არის ჩვენთან ჩვენამდე რაც მოვიდა ხო წოდვილის სული მაგაზე მეレー ვისაუბrot რა ცოდები არსებობს და როგორი შევიდა ცოდები ადამიანში ადამიანში ამ ცოდებისგან განიკურნეო და როდესაც განიკურნებიო 10 სხვა შენს გარშემო ავტომატურად განიკურნება არ დაგჭირდება იმაზე ფიქრი რომ აი ჩემი მეზობელი როგორი განკურნო აი ეს რუ ჩადის ცოდვას აი როგორი გავაკეთებინო კარგი შენ სხვაზე რო ფიქრობ ჯერ შენ თავი განკურნეო რა და რო განიკურნები აღარ დაგჭირდება მაგაზი ფიქრი. შენ აღარ გიქნება იმის ძროო, როცა ზე იფიქრო, რომ განკურნო, იმიტომ რომ შენი იმდენი რამე განსაკუთრი შენ თავში, რომ იმის ძრო აღარ გჭირდება, სხვას უყურო რა. და შენ რომ დაგინახავს სხვა რომ იყურნები და გხედავს რომ ნათდები და გხედავს რომ რაღაცა ქრისტეს ემსგავსები, იმასაც მოუნდება და ავტომატურად იწყებს თვითონაც მობაძას და ეგ არის ყველაფერი. წავედი მეგობრო, ახლა რაღაც გამიგზელ და საუბარი და გამიყუროთ შოკოლადი. აბა თქვენი ციტ. გიშურებთ ქრისტეში გაერთიანებას.